მოამბე პოლიტიკური სუბიექტებისთვის საეთერო დროის დათმობას განაგრძობ დღეს ჩვენს შეკითხვებს სტუდიის სტუმარი კოალიცია ქართული ოცნების წევრი ლევან იზორია უპასუხებს ბატონ ლევან საღამომშვიდობისა. მოგესალმებით. საღამომშვიდობისა. ბატონ ლევან, თქვენ ხართ კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ირაკლი ალასანიას პარტიიდან. ჯერჯერობით გაერთიანებულ კოალიციაში შემოვარდა სხვა პარტიებიდან საკმაოდ მცირე რაოდენობა დასახელდა მაჟორიტარობის კანდიდატად. რა იგეგმება კოალიციაში? ისინი იქნებიან პარტიულ სიაში თუ კოალიციაში უმრავლესობა მაინც კონკრეტულად ქართული ოცნების წევრებით იქნება წარმოდგენილი? ამაზე პოლიტიკური საბჭო ახლეს პერიოდში მიიღებს გადაწყვეტილებას. დღეს ჩემი თქვენთან მოსვლის მიზანი უფრო გახდათ იმ წინა საარჩევნო კამპანიის წარმოჩენა რეგიონში, სადაც მე უკვე 4 დღეა ვაქტიურობ. მინდა გითხრათ, რომ მდგომარეობა არის ძალიან კრიტიკული, მე გამოვყოფ. ამაზე გვექნება ბატონ ლევან საუბარი აუცილებლად. პოლიტიკური საბჭო როგორც კი მიიღებს გადაწყვეტილებას, თქვენ მიიღებთ ამის შესახებ ინფორმაციას. ბატონ ლევან, მე მაინც მინდა რომ ამ თემაზე კიდევ ერთი კითხვა დავსვა. ვიდრე თბილისში კოალიციის მაჟორიტარობის კანდიდატები დასახელდებოდა, დედაქალაქის მასშტაბით მაჟორიტარობის სავარაუდო კანდიდატები დავით ბერძენიშვილმა პრესასთან დაასახელა. ეს რამდენიმე ხნის წინ იყო. ეს ჩამონათვალი კოალიციის ლიდერის მიერ დასახელებულ კანდიდატებს არ დაემთხვა. მე კი ამაზე გაკეთდა განცხადება, ასე რომ ბატონ ლევან, რა მოხდა კოალიციაში? მე უბრალოდ თქვენგან მინდოდა მომესმინა ბერძენიშვილმა კომენტარი გააკეთა, როდესაც მათ შორის ჩემი წარდგენა მოხდა. აქედან გამომდინარე, შეგიძლიათ ის ჩანაწერი იხილოთ, მოისმინოთ და შესაბამის პასუხიც მიიღოთ. ანუ თქვენ თვლით, რომ თქვენ მაინც ამაზე უკვე გაცხადება გაკეთდა და შესაბამისად ამაზე ახლა დროის დაკარგვას მე აუცილებლად დავთვლი. ანუ ბიძინა ივანიშვილმა მაშინ თქვა, რომ იჩქარაო ბერძენიშვილმა და ეს კომენტარია სწორედ თქვენთვის მოსასმენით. კარგით, ჩვენ მოვისმინეთ უკვე ეს კომენტარი, ჩვენ თქვენი აზრის მოსმენაც გვაინტერესებდა. და ბატონ ლევან, რა პრიორიტეტებით დაალაგდება თქვენი კოალიციის პროპორციული საარჩევნო სია? რამდენად იქნებიან მაშინ წარმოდგენილები კოალიციაში შემავალი სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლები და მაგალითად იქნება თუ არა დაცული პროპორცია? ბიძინა ივანიშვილმა მაჟორიტარობის წარდგენისას განაცხადა, რომ მის მიერ დაფუძნებული პარტია ქართული ოცნება სიაში 55% ექნება. კი ბატონო, მაგრამ ჩვენ არ კარგავთ ბატონ ლევან, გვექნება ჩვენ საშუალება. კი ბატონო, მაგრამ არა, გეტყვით ეს საარჩევნო თემატიკა. მის მაგრამ ჩვენ დროს კარგავთ სწორედ იმ განცხადებებზე, რომელიც უკვე ბატონმა ბიძინამ გააკეთა. თან თქვენივე კითხვაში ჩანს თქვენი აზრით მინდა მოვისმინოთ 55% მართლაც ქართული ოცნების პარტიის კვოტაა და ეს შესაბამისად განხილული იყო ასევე პოლიტიკური საბჭოს ფარგლებში. ჩვენ ამ მიდგომას ვეთანხმებით და პრობლემას ვერ ვხედავთ. ყველა მიდგომას ეთანხმებით ბატონ ლევან? ჩვენ პოლიტიკური საბჭოს ფარგლებში გვაქვს სრული კონსენსუსი და შესაბამისად პრობლემას ვერ ვხედავთ. კარგი. ბატონ ლევან, თქვენ ხართ ასევე კი არა და თქვენ ჩხოროწყუს რაიონში ხართ მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატი. რატომ გადაწყდა აი ამ რაიონში თქვენი კანდიდატურის დასახელება? კი ბატონო, მე გახლავართ ჩხოროწყუში დაბადებული. შესაბამისად მე მაქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა ჩხოროწყუსთან, ვიცნობ ჩხოროწყუს პრობლემებს. მყავს დიდი სამეგობრო წრე და შესაბამისად ჩემი აქტიურობა და ქართული ოცნების ასრულება პირადად ჩემთვის სწორედ პირველ რიგში ჩხოროწყულების პრობლემების გადაჭრას უკავშირდება. აქედან გამომდინარე, ჩხოროწყუ ჩემთვის პრიორიტეტული თემაა და შესაბამისად ჩხოროწყუს პრობლემების მოგვარება ეს ნიშნავს, რომ ასევე სრულიად საქართველოსში პრობლემების მოგვარების ჩემთვის პიროვნულად დასაბამი სწორედ ჩხოროწყუდან შეიძლება დაიწყოს. მანამდე ვიდრე დასახელდებოდით აი ამ რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატად, რაიმე კონკრეტული ინიციატივები თუ გქონიათ ჩხოროწყუს რაიონის მოსახლეობის პრობლემების მოგვარებასთან დაკავშირებით? თუ შეგიძლიათ ჩამომითვალოთ ეს თქვენი ინიციატივები თუ არსებობდა საერთოდ? მე როდესაც მოგახსენეთ, რომ პრობლემებს ვიცნობ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ პრაქტიკულად სოფლის მეურნეობის ფარგლებში გვაქვს სერიოზული პრობლემები, ჩხოროწყუს რაიონში იგივე პრობლემები, რაც სრულიად საქართველოში. თქვენ იცით, რომ პრაქტიკულად თვით უზრუნველყოფა სოფლად ადამიანს არ შეუძლია, იმიტომ რომ 82% სწორედ სოფლის მეურნეობის პროდუქციის იმპორტით შემოდის საქართველოში. ხელისუფლება მხოლოდ 1% ბიუჯეტიდან იმიტებდა სოფლის მეურნეობისთვის. ამიტომ იმ დაპირებების პარალელურად, რაც სააკაშვილმა თავის დროზე წინა საარჩევნო გასცა, რეალობა არის სრულიად საპირისპირო. კერძოდ სიღატაკე დაუსაქმებელთა დიდი არმია და შესაბამისად არის სრული სიღატაკე რეგიონებში. პენსიონერებსაც აქვთ ხშირად კითხვები, თუ რატოა დაპირებები ყოველწელიწად $100-ზე საპენსიო უზრუნველყოფისა, მაგრამ აშკარა, რომ უმრავლესობა უკვე აშიშვლებს ხელისუფლებას ამ ტყუილებში. სოფლად თითქმის ჩხოროწყუს რაიონზე გეტყვით 2000 ახალგაზრდა დღეს არის ჩაისაკრეფა თურქეთში წასული. ანუ არ არის ინფრასტრუქტურა იმისთვის შექმნილი, რომ
შეძლოს ადგილზე პროდუქციის მოპოვება, შეძლოს სრულყოფილი განვითარება და არ არის თვით უზრუნველყოფის. ბატონო ლევან, მათ აი ამ პრობლემების მოსაგვარებლად. ჩვენ თავაზობთ, რასაკვირველია, ჩვენ იცით, რომ გვაქვს პრიორიტეტები როგორც სოფლის მეურნეობაში, ისე ჯანდაცვის სფეროში, განათლების ხელმისაწვდომობა და რასაკვირველია სოციალური უსაფრთხოების საკითხი. ჩვენთვის ამოსავალია არა ის ციფრები და ლენტების ჭრა, როგორც ამ ხელისუფლებას ახასიათებს, არამედ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ თითოეული ცხოვრწყველი და სრულიად საქართველოს მოსახლე იყოს სოციალურად დაცული. სოციალური დაცულობის ასპექტში ჩვენ გულისხმობთ, რომ სოფლად შეეძლოს წარმოება, ეს ერთი ამ თვალთვაზრისით ჩვენ შევქმნით ფონდს მილიარდიანს, რომლის საფუძველზე გავცემთ შეღავათიან კრედიტებს ძალიან ცირედი პროცენტებით, დაზღვეული იქნება მათ შორის პროდუქციის წარმოება, უამინდობის შემთხვევაში თუ ზიანი მიადგა პროდუქციას, შესაბამისად ის არ გადაიხდის კრედიტს. ასევე ჩვენ შესაძლებლობას მივცემთ გლეხებს, რომ აითვისონ ახალი ტექნოლოგიები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ საუკუნის წინანდელი ტექნოლოგიებით მუშაობს დღეს სოფელი, მოგეხსენებათ, რომ ჯანდაცვის სფეროში და აგერ თქვენ სიუჟეტიც გაზღერდა, დღეს ელიტური კორუფციის სისტემა პრაქტიკულად სადაზღვევო კომპანიები, კერძო, რომლებიც მაგალითად ჩხოროწყუს მაგალითზე 20 კაციან კლინიკას აშენებენ და პაციენტს პირველ დღეს როგორც კი ჩავედი მე ჩხოროწყუში, ასეთ ფაქტ შევესწარი, გარდაიცვალა ადამიანი, რომელსაც 18 მის ოჯახის წევრებს 18000 ლარი მოსთხოვა ქუთაისის საავადმყოფომ, იმის გამო რომ ამ ახალგაზრდა ადამიანს არ ჰქონდა დაზღვევა, დადგა სავალალო შედეგი, გარდაიცვალა. ეს არის სისტემა, რომელიც შექმნა სააკაშვილის ხელისუფლება. 80% მოსახლეობისა ყოველგვარი დაზღვევის გარეშე, ჩვენ არ გვჭირდება არავითარი შუამავალი სახელმწიფოსა და ადამიან შორის ურთიერთობაში. ბიუჯეტიდან მოხდება ძირითადი ჯანდაცვის მომსახურების ფინანსური უზრუნველყოფა და თანამონაწილეობის ხარისხი დავასრულებთ, თუ შეიძლება. თანამონაწილეობის ხარისხი როგორც პაციენტების, ისე სახელმწიფოსი, როგორც ექიმთა კავშირისა, იქნება პარიტეტულ საწყისებზე უზრუნველყოფილი, რათა იყოს გამჭვირვალობა უზრუნველყოფილი და ფინანსების ხარჯვის გამჭვირვალობა შესაბამისად დაცული. აი ამ ყველაფერზე, რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ, ჩვენს ეთერში კვირაში სამჯერ სხვა პარტიების წარმომადგენლები ასევე აქტიურად იძლევიან დაპირებებს, აძლევენ ამ დაპირებებს მოსახლეობას. რატომ უნდა დაგიჯეროთ თქვენ მოსახლეობამ და აი კონკრეტულად როგორ არწმუნებთ მათ, რომ ეს ყველაფერი ნამდვილად შესრულდება, რასაც თქვენ მათ პირდებით? მე მაძლევს ამის მაგალითს, საჩხერის მოდელი, რომელიც ჩვენი პოლიტიკური კოალიციის ლიდერმა განახორციელა, მართალია კერძო ბიუჯეტის საფუძველზე, სადაც მე ერთი კვირის განმავლობაში გახდით, ასევე ორი თვე ჩართული ვიყავი ჯანდაცვის რეფორმის კომისია ში, რომელიც ჩვენი კოალიციის ფარგლებში შეიქმნა, შევხვდი იქ საავადმყოფოს დირექტორს და ჩემთვის მართლაც წარმოუდგენელი დადებითი წინსვლა ხდება იქ. 40000 საჩხერის მოსახლეობისა ღებულობს უფასო სამედიცინო დაზღვევას, პრაქტიკულად ყველა მომსახურება შედის ამ პაკეტში და დადგა დრო ეს მოდელი უფასო ჯანდაცვისა, რომელიც არის გარანტი იმისა, რომ ადამიანი არ გაღატაკდეს. დღეს კერძო სადაზღვევო კომპანიების მეშვეობით ადამიანს ჯიბიდან უწევს თავისი ჯანდაცვის მომსახურება ისთვის ფულის გადახდა და აქედან გამომდინარე ხშირად გაღატაკების საფუძველი ხდება ეს. ამიტომ ჩვენ გვინდა თავიდან ავიცილოთ პიროვნებათა გაღატაკება, განსაკუთრებით იმ დიდი რაოდენობისა მოსახლეობისა, რომელიც დღეს როგორც გითხარით ჯანდაცვის დაზღვევის გარეშე არის, იმიტომ რომ უსახსრობასა და სიღატაკეში ცხოვრობს. ამიტომ სახელმწიფომ პირდაპირ ყოველგვარი შუამავალი რგოლის გარეშე უნდა აიღოს ვალდებულება, რომ ბიუჯეტიდან გამოიყოფა მილიარდიანი ფონდი მათი სამედიცინო მომსახურებისთვის. კერძოდ ეს ფონდი არამომგებიანი მოსახლეობა დაიჯერებს და როდესაც მე დავიწყე საჩხერის მოდელით და დაპირებებზე მკითხეთ. მაგრამ საჩხერის მოდელი მასშტაბების სხვა პასუხი არ გამიწია ჩემო კარგო. ანუ გეუბნებით, რომ საჩხერის მოდელი, რომელიც აი ამ ჩვენმა ბატონმა ლიდერმა, ბატონმა ბიძინამ განახორციელა, აძლევს ამ ხალხს რეგიონებში დობის კრედიტს იმისთვის, რომ ის ანალოგიურ მოდელს განახორციელებს სრულიად საქართველოში. ანუ განსხვავებით იმ პოლიტიკოსებისგან, რომელთა ჯერ არაფერი არ გაუკეთებიათ, ან თუ გაუკეთებიათ ამ ხელისუფლების პირობებში და ელიტური კორუფცია შექმნეს და დაუცველი უმრავლესობა მოსახლეობისა ჯანდაცვის გარეშე დარჩა, სოციალური დაცვის გარეშე დარჩა, ამ პიროვნებამ კონკრეტული ნაბიჯებით მოიპოვა ეს დიდი ნდობის კრედიტი და შესაბამისად ელოდებიან მის ხელისუფლებაში მოსვლას, რათა ის დაპირება კაცისგან, რომელმაც საქმეც გააკეთა, კაცისგან, რომელმაც პრაქტიკულად მილიარდები ჩადო ქველმოქმედებაში, შესაბამისად ამ პასუხისგებლობასაც ღირსეულად. ამიტომ ტიპიურ პოლიტიკოსთან არ გვაქვს. ეხლა მე მინდოდა ჩხოროწყუს შემთხვევაში ძალიან კრიტიკული სიტუაცია და მინდა მოსახლეობა მას იცოდეს, იმიტომ რომ თავს პასუხისგებლად ვგრძნობ, რახან ვიმყოფები საზოგადოებრივ
ადგილობრივ მაუწყებელში აი ეს თქვა, თუ მომცემთ 2-ოდე წუთს ამისთვის, კრიტიკული მდგომარეობა წინასაარჩევნო პერიოდში თავისუფალი აზრის გამოხატვის თვალსაზრისით, რაც გამოიხატება შემდეგში. პირველი დღიდან ჩემი პირი ჩასვლისა პოლიცია ახორციელებდა ჩემზე თვალთვალს. Კერძოდ ორი დღის განმავლობაში ჩვენ უკვე იდენტიფიცირება მოახდინეთ სანომრე ნიშნებისა ამანქანების, როგორც დღის შუქზე ისე სიბნელეში ჩემი სახლი, სადაც მე სტუმრად ვიმყოფები, არის ერთგვარ ჩიხში, სადაც პრაქტიკულად არავინ არ ცხოვრობს გვერდი და თუ მანქანა მოდის უშუალოდ ამ სახლში უნდა მოვიდეს, ამ ოჯახში. სამჯერ შემოვიდა მანქანა, რომელიც ფარებს ანთებდა და გვითვალთვალებდა. მეზობელმა გამოიჩინა რა გამბედაობა, ჩაუსაფრდა და გასაკვირველია, ყველაფერი ჩვენ გვაქვს მტკიცებულებები. პოლიციასაც მიმართეთ განცხადებით, პოლიციას მიმართე მე ჩხოროწყუს პოლიციას განცხადებით. თავად ჩხოროწყუს პოლიცია აღიარებს ფაქტს, რომ მეპატრონი იმ მანქანისა, რომლის იდენტიფიცირებაც მოხდა, არის პოლიციელი. სხვათა შორის იქვე მათ პასუხად ჰქონდათ ჩემს მიმართ, ეს ცინიკური პასუხია და ცოტა ზღაპრების სფეროს ეკუთვნის, რომ მას შეეშალაო, როგორ შეიძლება სამჯერ შეგეშალოს, როგორ შეიძლება გამოსულზე ზარკეთილზე საპოლიციო მიმართეთ უწყებათა შორის კომისიას და მოახდინეს თუ არა აი მე რეაგირება. ჩვენ გვაქვს ასე მტკიცებულებები, თუ როგორ დაეჯახა აღნიშნული მანქანა, ანუ საკუთარ ხვე ხაფანგში მოექცა ეს მანქანა და მე მინდა ასევე იმ გუშინდელ ფაქტთან დაკავშირებით ითხრათ აღმაშფოთებელ ფაქტთან დაკავშირებით, რასაც ლესიჭინის რაიონში ჰქონდა ადგილი. მე დამდევს პრაქტიკულად ამ მთელი 4 დღის განმავლობაში გაურკვეველი პირები, 4 პიროვნება, რომელიც ამბობს, რომ ჟურნალისტია, მაგრამ არ აქვს, ესე იგი, არავითარი აკრედიტაცია ჟურნალისტური, მარმაძლევენ საშუალებას იმისთვის, რომ მოსახლეობას, რომელიც დიდი სურვილი აქვს გამოვიდეს და დიდი უმრავლესობით შემხვდეს და მოისმინოს, უბრალოდ მოისმინოს განსხვავებული ალტერნატიული აზრი. ამ შემთხვევაში, აი ამ შემთხვევებში, რაც თქვენ დაასახელეთ, მიმართეთ თუ არა უწყებათა შორის კომისიას და მე გეტყვით ეხლა ლესიჭინის მაგალითზე, პატრულმა დაიარა 10 მეტრის პარკი. იცით რა, მთავარ პრობლემებზე თუ აქცენტები არ გავამახვილეთ და ეს არ წარმოვაჩინეთ და მისი გადაწყვეტის საშუალებების, თქმის საშუალებაც არ მომეცით, მაშინ ეს ქვეყანა მუდმივად ამ პრობლემების ფარგლებში იქნება. ჩვენ შეგიძლიათ დაასახელოთ ჩვენი პრობლემა და ვიპასუხოთ კითხვებზე. ტელევიზიას მე ვთვლი, რომ აკონტროლებელი ორგანო აქვს და არა მხოლოდ იმ უწყებათა შორის კომისია შეუძლია ეს, არამედ თქვენ ტელევიზიას უფრო მეტი კონტროლის მექანიზმი აქვს იმისთვის, რომ ლება უკვე 10-ოდე წუთია საუბრობთ ჩვენს ეთერში ბატონ ლევან და ყველაფერი თქვით მე მგონი რისი თქმა სუდა. ეხლა მოგვეცით კიდევ საშუალება, რომ ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზეც თქვენი აზრი გავიგოთ, თუ შეიძლება. და ეს არის თემა, მე მინდოდა რომ უფრო კონსტრუქციული ყოფილიყო ალბათ, მაგრამ კი ბატონო, გისმენთ. თუ გსურთ კიდევ რომ რაღაც მაგალითები დაასახელოთ. დიდი სურვილი მაქვს, ბევრი მაგალითები, ფაქტები მაქვს, რომელიც შემაიამ წინასაარჩევნო. მაგრამ თქვენ არ მოპასუხობთ კითხვაზე. მიმართეთ თუ არა უწყებათა შორის კომისიას? გითხარით, რომ პოლიტიკური კოალიცია აგროვებს ამ ფაქტებს, მიმართავს არა მარტო უწყებათა შორის კომისიას, მიმართავს ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებს. მე მაქვს მომოლკვირას ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებთან ზუგდიდში შეხვედრა და ბუნებრივია, როგორც პოლიციელებს სხვათა შორის იმ ლესიჭინის ფაქტთან დაკავშირებით, პოლიციელები, რომლებიც პატრულირებდნენ გზატკეცილზე, არავითარ რეაგირებას არ ახდენდნენ, მიუხედავად ჩვენი მოწოდებისა მოსულიყვნენ. თანაც მათ ეს პოლიციის შესახებ მერვე მუხლის ძექვე პუნქტი ევალებათ მასობრივი თავშეყრის ადგილებზე, უზრუნველყონ უსაფრთხოება თითოეული ადამიანისა. ჩვენ სხვა ტოკ-შოუებშიც ვისაუბრეთ ბატონ ლევან ამაზე. მოამბის ფორმატი უბრალოდ უსასრულოდ ამაზე საუბრის საშუალებას არ გვაძლევს. ეს არის ნომერ პირველი პრობლემა და მე როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე და პოლიტიკოსი, ნომერ პირველი პრობლემა, ჩვენ სხვა კითხვებიც გვაქვს და მოდით ახლა მოგვეცით საშუალება. მე მინდა ვიკითხო ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების ჩატარებულ კვლევებთან დაკავშირებით კოალიციის უნდობლობაზე. დღეს მე აღარ შეგეკითხებით თუ რატომ უცხადებს უნდობლობას. უმნიშვნელო თემებზე ვაკეთებ აქცენტს. მე უფრო მინდა ჩხოროწყუს პრობლემებზე ვისაუბრო, მინდა რომ თითოეულ ჩხოროწყუს მიმართულებით 5 წუთი ისაუბრეთ, ეხა დამასრულებინეთ თუ შეიძლება კითხვა და თუ შეიძლება მიპასუხეთ ჩემს კითხვაზე. მე არ გეკითხებით რატომ უცხადებთ ამ კვლევებს უნდობლობას. მე მაინტერესებს ესეც ვინ უნდა ჩაატაროს კვლევა, რომელიც თქვენთვის სანდო შეიძლება იყოს და მოკლედ მიპასუხეთ, იმიტომ რომ ჩვენ უნდა საინფორმაციო პროგრამა განვაგრძელოთ. ჩემთვის პირადად სანდოა ის ხალხის სიმრავლე, რომელიც შეხვედრებზე გამოდის და მე მაძლევს მტკიცერწმენას გამარჯვებისთვის. ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი გამოკვლევა, შინაგანი და შინაგანი რწმენა ჩემი გამარჯვებისა თუგინ ჩხოროწყუს რაიონში. კარგი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.